Mă var dat o tarhnișvili, zoologi, ecologi. Situa cultura sa a fost zalian bevri mișneloba. Pirvelat, ramdena dat smevici, Marcus Porcius Caton Magamo i Henaes, da hlobit meore sau cuneși, ჩვენს წელთაღრიცხვამდე და მან დაწერა ტრაქტატი ad agricultura, რომელიც მიწად მოქმედებას ნიშნავს პრინციპში, ხო? Ესე იგი მიწის მოვლას. Da, Europași ეს ცნება შემოვიდა უკვე გაცილებით უფრო გვიან, მე-17 საუკუნეში, იყო ესეთ Samuel Pufendorfi, რომელმაც გადაიტანა ეს მნიშვნელობა აღზრდის, რომელსაც ძველი რომაელები მაინც მიუსადაგებდნენ მცენარეებს ადამიანზე. Da, ეს Pufendorfi ესეთი საინტერესო თითქოს და ცნება მოიფიქრა, როგორც თქვათ, არის ხელოვნური ადამიანი და არის ბუნებრივი ადამიანი. Ანუ ბუნებრივი ადამიანი არის, რაც შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ დღეს ადამიანი თავისი ბიოლოგიური თვისებებით. Და ხელოვნური ადამიანი არის ადამიანი არა თავისი ბიოლოგიური თვისებებით, არამედ ის ნაწილი პიროვნებისა, რომელიც ჩამოყალიბდა გაზრდის პროცესში და იმ პროცესში, რომ ეს ადამიანი შევიდა გარკვეულ საზოგადოებაში. Კულტურა არის ზოგადად ყველაფერი, რაც არის ადამიანის მიერ შექმნილი და რაც ვერ არსებობს ადამიანის გარეშე. Დაწყებული გარკვეული ეთიკური ნორმებით ადამიანისა და დამთავრებული ცივილიზაციის, ასე ვთქვათ, პროდუქტებით, ხო? Შენობებით, არქიტექტურით დაწყებული და smartphone-ით დასრულებული. Კულტურის განვითარებაში ვის მიუძღვის ძირითადი წვლილი? Ალბათ ადამიანებს, რომლებიც, ნუ, პირველ რიგში ინტელექტუალურ შრომას ეწევიან, ეს არის ადამიანები, რომლებიც, ვთქვათ, ადამიანის ცივილიზაციას რაღაცნაირად ანვითარებენ. Ესენი არიან ინჟინერები, რომლებიც იგონებენ ახალ ხელსაწყოებს, კონსტრუქციებს, არქიტექტორები. Ესენი არიან მეცნიერები, რომლებიც აგროვებენ ობიექტურ, ნუ მათი თვალსაზრისით, ცოდნას სამყაროზე. Არიან ალბათ ფილოსოფოსებიც, რომლებიც, ასე ვთქვათ, ცოდნის შესახებ ფიქრობენ და ალბათ მეცნიერების და ინჟინრების გარდა ესენი არიან ექიმები, ნუ ყველა ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად აუმჯობესებს თავის ხელობის ინსტრუმენტებს, თავის ხელობის მეთოდებს. Რა თქმა უნდა, ეს არის მასწავლებელი. Პირველ რიგში ალბათ მასწავლებელი და ზოგადად, ნუ, ჩვენ უნდა გავიხსენოთ, ხო, კულტურის პირველადი მნიშვნელობა არის აღზრდა. Ესე იგი, როგორც ვთქვათ, კატონის თვალში ეს არის აღზრდა სასოფლო სამეურნეო კულტურის, ასევე გვიანდელი ევროპული გაგების შემთხვევაში ეს არის აღზრდა ადამიანისა, ისეთი ადამიანის, რომელიც სამაგალითო უნდა იყოს საზოგადოებაში.